ქუჩაში ბევრი ხალხი ირეოდა, თენდებოდა. სოლოლაკიდან ცხენოსანთა ნაკადი არ წყდებოდა. ერევნის მოედანზე ხალხი ჯგუფ-ჯგუფად იდგა და ხმადაბლა საუბრობდა. გოლომინსკზე კონკა არ მოძრაობდა. გაზაფხულის სურნელს ვერ ამინგზნობდა. ქუჩაში ბევრი ხალხი ირეოდა. სობოროსთანაც ხალხი იდგა. ჩანდა რომ რაღაც განსაკუთრებული, გაუცნობიერებელი ხდებოდა. ახალი ეპოქა იწყებოდა. მთავრობის სახლში სხვადასხვა ჯურის, მაგრამ ერთნაირად ჩაცმული ადამიანები ტრიალებდნენ. რა ხდება, იკითხა ახალგაზრდა. მთავრობა სად არის, იკითხა შუახნის კაცმა. პასუხს არავინ იძლეოდა. ბათუმიდან კი ხალხით დატვირთული გემი ნაპირს მოწყდა და გეზი სტამბულისაკენ აიღო. ახალი ეპოქა იწყებოდა. 14 წლისა იყო, როდესაც ბაბუამ პირველად წაიყვანა ხივაში, აზიური არქიტექტურის ერთ-ერთ საოცრებაში. აღსარამ პირველად ნახა ნამდვილი მეჩეთი და მოციქული ჭრელი მინარეთები. ხალხით სავსე დიდი მოედნები, ხმაურიანი ვიწრო ქუჩები, სადაც უამრავი ხალხი ძლივს უვლიდა გვერდს ერთმანეთს. ყველაფერზე მეტად კი ხივის ბაზარმა გააოცა. რას არ ნახავდი აქ? ტანსაცმლის, აბრეშუმის, სამკაულების, ცხენის მოსართავების და სხვადასხვა იარაღის რიგებს. განსაკუთრებით კი ხილის რიგებმა გააუკნა. პირველად აქ გასინჯა ნესვი, აზიური ნესვი, რომლის გემოც შეუძლებელია ადამიანს დაავიწყოს. თაროზე ერთი რვეული ჰქონდა. შიგადაში გროულში რაღაც ჩანაწერებს აკეთებდა. მოკლეს და ხშირად გაუგებარს. ხანდახან ორ-სამ სიტყვას თუ ჩაწერდა. მაგალითად, ზორბად ვიარე, ხევის წყაროს კუნელის გემო დაჰკრავს, ბებერ მუხას ცოტა უჭირს, ტყის ქათმები აღარ ჩანან, წელს პანტა ადრე დამწიფდა, ძველ ჩანაწერებს არადრო კითხულობდა. არც იცოდა ეს ყველაფერი რას სჭირდებოდა. საღამოვდებოდა. იმ დღეს ტყეში ბევრი იარა. ცდილობდა ერთი და იგივე გზით არეულო. ბილიკების გაკვალას ერიდებოდა. იშვიათად ისეთ ადგილს წააწყდებოდა, სადაც არადროს ყოფილა. უზომოდ უხაროდა, რაღაც ამაღლებული გრძნობა ეუფლებოდა. ხელუხლებელ და შეურყნელ ბუნებას რომ ხედავდა. წინდები და ჩექმები რომელთან დააწყო გასაშრობად. თვითონაც იქვე წამოუწვა ტახტზე და ჩაეძინა. დილი ციციემ გაავიდა. წამოდგა. შეშა შეუკეთა და გამხმარ სოკოს ახსმო დაეწყო წაფს. შიგადაში სახე უშეშდებოდა. თვალწინ თინა ედგა. მოღიმარი და სათნო სახით. მეტად ცოცხალი იყო, ცხოვრებას აზრი ექნებოდაო, გაიფიქრა და სოკოს თავი მიანება. გარეთ გამოვიდა. გვიანი შემოდგომის სუსხიანი დილა იდგა. ბალახს ნამი არ შეშრობოდა. უაზროდ გაუყვა ტყის ნაგანაპირა ზოლს. მერე სიღრმეში შევიდა. მიდიოდა მაღარ გამხმარ ბალახებში. ხეებს გვერდს უვლიდა. ზოგიერთს კოჟრიანი ხელით ეხებოდა. საოცრად სიამოვნებდა. ცოტა ხანს ასე იერა, მერე წაქცეულ ხეზე ჩამოჯდა. იქაურობა მოათვალიერა. ეს ადგილი მისთვის ნაცნობი იყო. რაღაც საოცარ დაღლილობას გრძნობდა. მიხვდა, რომ სიცოცხლე ეზარებოდა. ერთხელ კარტახენიდან გრამაფონი ჩამოიტანა და მთელი დღეები ქალაქურ სიმღერებს უსმენდა. მოუთმენლად ელოდა იმ დღეს, როცა ისევ მოუწევდა კარტახენაში ჩასვლა. წასვლის წინა დღეებში სულ აფორიაქებული და ხალისიანი ჩანდა. ამღამობით კარტახენა ესიზმრებოდა. ზღვისპირა ბარები, პორტუგალიური ღვინო, გიტარიანი მოკიშკიშე ქალები, თვრალ მეზღვაურებთან ჩხუბი, სამხრეთული ცეკვები და ღამისდევა თავის საყვარელ მარაკაიბოში.